ვიღამ შვიდობისა. ყველას მოგესალმებით. აბა როგორ ხართ? აბა როგორ ბრძანდებით? როგორ გიკითხოთ? რა ვიცი. მეგუში ვერაფერი ვერ გადავიღე, უბრალოდ რაღაცით გადავიღე. მაგრამ არ მქონდა დამონტაჟების არც თავი, არც სურვილი. რავშად თარაფერი რა. ეს თქვენ როგორ ხართ? როგორ ხართ? მინდა რომ შვიდობის დღე დაგსა გისურვოთ ყველას ევროპაში ჩვენ ქვეყანას. ნახეთ გატასაცის სასაყვარელი, იმას გამოსვლა უნდა. მაიმუნი ტელესკოპს ვიკეთებ, გავიკეთე უკვე. ძაღლი გარეთ გავიდა და გადავწყვიტე, რომ გადამეღო ეს ფრაგმენტი ოცახალა. კარი გავაღე და შიგნიდან როცა არის. ვერც ვერაფერი. ესე იგი ეს საშუალო თმაში შეიძლება მქონია არასდროს. ან მათი ხილია ძალიან, მაგრამ ათხელებული არ არის და ის ძალიან საშინო. ყოველთვის სხვანაირად მქონდა შეჭრილი. სხვანაირი. ესეც კასკადია. არც სხვა. ბონანო, შემოდი პატარა მაიმუნო. შემოდი, მოდი. ბონი. მოდი. ჩემო. მოდი კარხურა. აი ხურა გასონი. ბონი მოდი მოასარი ბონი. ბონი. მოდი. კაშ. მოდი, თან ხა დამხურავ კაშ. ნახე და იქ დარჩები, აი. მოვიდა. მოდი, შემოდი. დავჭარი. ეს არის ის ფოვის ხორცი. კარგი შევრიდე ფასტაგლებით და ახლა ეს უნდა დავა ჩოფერო. და უნდა გავაკეთო კოტლეტები. ეს ბავშვების სახლში არ არის, მაგრამ იქნება და როცა იქნებიან ერთმანეთს. მე რამე დამიგროვა თქვენთვის მოსაყოლე. იმდენი ხანი არ გადამიღია. უბრალოდ ვიღებდი, მაგრამ არ მაქვს დადებული ბევრი რამე. და ბევრი რამე არ მაქვს დადებული, მაგრამ თავს ვცნობდი უსაშენესო და მეტი რა შეიძლებოდა ის. სამაშად უბრალოდ ვერ და ახლა ცოტა ამოძრავდი და მოგიყვებით ყველაფერს, მანქანა ნახეთ როგორ დგას. აკეთებენი თყობა. სანტექნიკი ყავდა დღეს. გუშინ გაფუჭდა. უნიტაში წყალი ერთით შედის ეგ მილი. ანუ აი მეებსაც აკონკანებს, ეგეთი მილი წყალი რომ შედის და გამოდის. აბა გამოდის, იმას გარმოშკა ქვია დიდია და
რომელიც მარაგდება უნიტაზი ეგ. ხოდა მე მიდიამ რა თქვი და ხელოსანიო. ეგო ჩვენ როგორ ვერ უნდა გავაკეთოთ, აი რომ და გამონათებს რა, რა აი როგორ ვერ უნდა გავაკეთო და მე წავიდა მეთქი გაიგეთქო მაღაზიაში სადაც იყიდება ეს მილი ხელოსანი და იმ კაცმაც ესე თქვა მაღაზია რა თუნდა ხელოსანიო და ეს ხო ძალიან ძველი არის ყველაფერი აქ და ისე რომ უჭერდნენ აქ იმ უნიტასის ჩატყდა ქვემოდან ანუ მოსაჭერი ხო და ეგ ყოფნა დაკავშულ ტივტივას და აი მე გუშემეში დაკათმები და რეალურად ეს ტივტივაც გამოსაცვლელი გახდა ხო და გუშინ გამოვიძახეთ ხელოსანი არ ვიცი მე ვერ ვიტან ხელოსნებთან ურთიერთობას იმიტომ რომ სულ რასაც ამბობენ იმას არ აკეთებენ როგორც ამბობენ არ აკეთებენ როს ამბობენ არ აკეთებენ და ანუ მე არ მიყვარს და აი ეს კი არ უნდათ და დაიწყო ლანძღვა მე წავიდა საერთოდ ას ქვასა წავიდა და მოკლედ მეზობელი მოვიდა ქალი გარდაიცვალა სამეზობლოში და ლიას მოაკითხა წავიდეთ რა უთქვია და ამ დროს დავინახეთ როგორ რადიოდა ლია იქ ანუ და მოკლედ ჩემ მეზობელს გამოვარცვი ეს ხვარცი მეთქი ვინმე სატექნიკი და ის თავის მოხდა ნომერი ანუ მეზობელს გამოვარცვი სანტექნიკის ნომერი ხო და 2 საათი მოვალ 4 საათი დღის 2 საათი მოვალ და მოვიდა ღამის 10 საათზე მაგის გამო გასასვლელი ვიყავი და ვერ გავედი იმიტომ რომ 2 საათზე და ველოდებოდი და მე მოვიდა 10-ზე ადამიანი და ლისა 10-ზე რომ მოვიდა ხო ნახავ ჩვენ გვგონა რომ მარტო ეს შლანგია გამოსაცვლელი და ეგრეც უთხარ 10 ლარი შლანგი მისცა და 40 ლარი ხელობა ხო და ტივტივაც რომ გაფჭებულიყო მაგან შენიშა მე არც ვიცოთ ჩვენ არც ვიცოთ ეგეც ასაკეთებელია ან ეგ არ მაქ ხო და ხალ ვიყიდიო და მოვიტანო იყიდე ოღონდ ორნაირი არსებობსო და ასეც უნდა იყიდო და თუ კიდე მე ვიყიდიო აი ოკეი მაშინ შენ იყიდე თქო 50 ლარიანი მქონდა 50 ლარიანი გამსადებული და მაშინ ფულიო 10 ლარიო იმის მილის და 25 ტივტივაზე მომეცი ანუ მასალების რა აი ოკეი გამოვტანე 50 ლარი ხურდა არა მაქ აი ოკეი 50 მოქცემ ეს ხო ამ ხელობისასაც ნაწილს ანუ 25 ლარი ემატება ტივტივასი და გამოდის ჯამში 75 ლარი მაქვს მიღწევი რა და 50 მივეც მეთქი 50 მოცემული მაქვს ოკეიო იმიტომ დავაგვიანეო მეთქი მან გელოდებოდი გასვლელი იყავი რაღაცა იმიტომ დავაგვიანეო რა ვისაო ჩემსო დავყავდიო შავი პასკები საყიდლებზე ნუ ოკეი დღეს დიახახთ 11 საათი ხო მე წავიდა და არ უთქვა სოდის მოვიდა დაურეკე მე და ისაო 12-მდე მოვალ. გახდა 11 და რო არ ჩანს ვიფიქრო დღე გუშინდელი თარქნას ხო? დავურეკე. და ისა. მოვალო. მე გავაღვიძე ეძინა. ხო, ხო იცი ადამიანმა ხა რო გაიუდა როგორი ხმა. მე გავაღვიძე და ხო გითხარი 12-მდე მოვალ, აქ შემომიტია კიდე გეკონება გუშინ, რა ვიცი, 6 საათი არ დააგვიანა. ნუ ოკეი, აფეამ, მოვიდე. გააკეთა ხალხო. ხო და მეთქი ხომ მეთქი მოსაცემი მაქვს. მეთქი ხო მინდა რომ 50 ლარი მომცო. მეთქი რატო? იმიტომ რომ მე უწავედიო, ვიყიდეო, დრო დავხარჯიო, თქვენთან ორჯერ მოვედიო. მეთქი მაშინ მე თქვა მეთქი თუ შენ რო იყიდიდი 100-იანი იყო, მეთქი მე მომსახურება მე უნდა მწოდნო და მეთქი. აუ აქეთ ხო არ უნდა გადაგიხადო ვაფშე მეო. ესეთი ნაკლი იყო მეთქი. ხაბიები მეთქი შენ ნომერი შემინახა ხანგზოთ გვეთანამ შომოთ ხო რა? იმიტომ რომ არ ვიცი მე კარგი სატექნიკი და უცებ გააკეთა და რაღაც ხო თან ახალგაზრდაჭი და ეს ნუ რუსი ეს იგა და ეს ვაპირებდი თქო მაგრამ ესე მეთქი არ გამოვა არაფერი მეთქი და ანუ გავაღე კარი მიდიოდა ეს მეზობელი ვინც ნომერი მომცა იქ იყო გამარჯობა დღესთხა ისე გაფასებული ვიყავი ამ ბიჭსა პირდაპირ მიუხვრე კარი თავი ჩაბა დაწერე თქვენ ხა ეგ ნორმალურია რომ 25 ლარი ორჯერ მოსვლაში და თვითონ ყიდვაში მომთხოვა მასში თუ წინასწარ არ გამომფრთხილა რომ 25 ლარი ღირდა ეგ რა ვიცი, დაწერე თქო.
თუ რადგან წიას წერ მივეცი 50 ლარი ფიქრა ეს დებიჯიაო და აბარ მეყიდა დედა you was good pony you titi oi aba which one which one და ბოდიში. წვენი სადი. არის. წვენი არის. მე. მე. მე მე. მე რა ვიყიდოთ კი. მადლობა რომ გამიბრალდი. სემრეში კი არა, მავიწყდა რა ვიყიდე, იმიტომ რომ კბილი ხონა ჭამს, რა ხასიათი არის. პური ჩემთვის. მაწონი გამოსაცხობად. შაქარი გამოსაცხობად. ვანილი შაქარი ორი გამოსაცხობად. აღარ ხომდა ჩაი, ხა გამოფერებელი. აი ეს. აქციაში პარტიში თუ არა ეს არის ჟელეს კონფეტი გლოსი შეფერებული რძეით. მომწონს მე ეს. ესეც არის მინდა ხოლმე ზოგჯერ და ყავასთან ხომდა ერთი ორი კონფეტი. აი რა ვიცი მაგისტრის ვიყიდებ, ნახავთ როგორ წავა. პური იმისთვის, რა ქვია, კოტლეტისთვის. ქვილი გამოსაცხობად, ეს ვიყიდე, იმიტომ რომ ეს იყო აქციაში. ეს პური მე გამეხა. ესე გახსნილები იყო ყველა. არ არის მწარე, არა. კარგია, კარგი, ბულგარულითა. აი მე გამეხსნა იყო გახსნელი. აი კარდა იჯერებს მაგას ამ ხროვაგი და მაშინ გაიხა. და კარტოფილი. ახამასა ვთლი. შეგავაკეთებ იმით ამ ხამასო. ძაღლო მოვიდა ეს და იჭირა დედა რო არ მიეფერა. მოვიდა. ეხლა ვარ. მოდიო. ой, мне кажется, мы хутоны. Хау, ехла веде. Что там кажется? Пора ещё кота. Искацио мовида, уцхо, имасац эферебода. Кэлсани, риза техники. მოკლედ აქ არის ღორის ხორცი, ხახვი, ნიორი, პური, მარილი, დაღერღილი წითელი ზედაგა, შებოლილი პაპრიკა, ხორციანი კერძების საკმაზი და ორი კვერცხი. ეს იქნება ჩვენი კოტლეტი.
საგარი ბატე. მე ჩავატარებ ექსპერიმენტი. არა, ხორცი არის ძროხი, ღორის და მაინც ღორის ხმიანია, მინდა ზეთის გარეშე შევწვა, აი რომ გრიოზე. ნახოთ როგორ შეიძლება. კუპატი მაგალითად შესანიშნავად შეიძლება, დაკინული, ნუ ის ნაკიდი იყო და მეტი ცხი მქონდა ვიდრე ჩემსაც, მე ბევრი ცხის მაინც არასოდეს არ მოშვები. ნახოთ აბა როგორ მომზადდება. თუ მომეწონა, სულ ესე გავაკეთებ ხოლმე. თუ არა და დანარჩენს შევწვა ჩვეულებრივად, ასე. მირჩევნია რომ თუ შესაძლებელია რომ ცხიმის გარეშე მოხდეს. მერე აი 180-20 წუთი ხორცზე თვითონ ამას აძლევს. აა რეჟიმს და 10 წუთი რომ გავა შიგნით ჩავსხავ აი ქვემოთ იმას წყალს, მასე გავუკეთე იმასაც, ისეთი კარგი და წვნიანი გამოვიდა. და ანუ თან იწვება, თან იხარშება და თან თერცხი მიჩადის ქვემოთ. ოღონდ ეს უცხი მოკერძებზე არ გამოვა, იმიტომ რომ უცხი მოკერძები უბრალოდ არ მომზადდება ამაში ესე. იმიტომ რომ კიდე გამოშრება. ეს არ გადავაგდე, კაცო, შენ ჩააგდე აქა? და ეს იმას დაფაზე რო იდო. არა, მე პირველად დავიდა ეს ლომატო. ეს დაფაზე ამოვიღე და რო არ გაატარე. არ ვიცი აბა, შენ თუ არ ჩაგიდია, ალბათ მე ჩავაგდე. და ეს არ ჩავაგდო, თქო ფიქრობდი. აი რო გრილი მე მომწონს უზომოდ ხალხო. აი ძალიან დაცარი. ну რა თქმა უნდა გამოყენება უნდა იცოდე. და თუ იცი ძალიან კაი რამაცა არის. აჰა, რამდენი გამოვიდა? 2 4 5 ცალი. 5 ცალი და აბა ნახოთ რა გამოვა. თავი ახლა მოკლედ აი ნახეთ ცოტა სუკშობი კარაქ მე არ მიყვას ვერ ვიტან გადაზიპინებული როა ხომ ეზეთში საჭმებით ან ისედაც ისა ღორის ხორცის იმას უნდა მიტანდეს რა თუნდა 700 ლიტრი ისა ზეთი და კარაქი ჩემი აზროვნება არის ესეთი ამა გვაქვს გონი თუ გვაქვს ამასაც გავუკეთ მახსოვს რა არის არის სწორად მოხსოვდა. აი, ნახეთ. ზანკად გამოიყოთან, აი, გრამი ზეთის გარეშეა შემწვარი. რავი, მე მგონი მშვენიერია. ვაკეთებ ქადა შეკ. ვია ამას.
აქ მაგ ჯერ მარტო ფქვილი და აი ეს მოვიდნენ რუსთავიდან, მოიტანეს პელმენი, მოიტანეს პიცა. Pepsi. Pepsi. ეს აი მოეხმარები. კარაქი და ეს არის ფეიხო შაქარში. ძალიან მაინტერესებს. ხო, კიდე რაღაცა იყო, ჩურჩხელები ერთი ევა მაიღო. კიდე ორი თალია. და მე აკეთებ ქატას და ავაკეთებ იმით ნიგვზის გულსართით. ეს არის გადა. იმითი. აა, ვიღარც კი შევჭამ. იგავზება. და დაემართა დედას. ხონ. ძო? რაღა. მინდა გძლებული მშრელი მომიწე. აი მე დედა. დაგინეს ბეხ. მე დავიდინეს სისხლი ასე. აი ესე, აი ესე და მე შეგოჩა შენს. წაულება მაქვს. ჩაიმდა. ელა, ახლა დედა დაჩაი. შენ გონი გასწევდა. ანუ რო იცოდეთ, ანუ ჩემთვის ცხვიდან სწორი დაბენა რა ვიცი. ბავშვებმა კი კანი გაგეჭრა და ეს იგი და ნეგა. ბავშვებმა კი ვერ მოახერხეს და ჩემს საძეთ არის კანი კი მოახერხეს. შეიძლება გამოძროველო. გადი კაცო. შეგამაგლე ხარ. აუ, ხოლოს ფიში ზარიგაზო აქცია, შეიძლება. და ეფაიო. ვიზა, ვიზა. ჩაი დავალე ვინო? გოგოს. გოგო ნახეთ. ნიკა. იკა. ამას რომ დავალე. ჩაი. შეხედე როგორია. აუ, ძაღლი გო.